Rogamurceul și Agamo clasicuri muzicii sunt măcarule vistuist. Tbilisi, baroco festivalistui se imza debati. Noiembrie din Sakartvelos, camerule orchestre s-a dat snobili europeli muzicii să bișe strulebit. Rustavelis teatris mcire scena ze Bach, Beethoven, Stelman, s-a dat se ve barocos periodis, Rogamurceul, compozitore bis, natar mă bebis, mă spune sa șole bagă knebat. Ritic nebagan scobuli barocos tbilisuri festivali de rogurmi în binare, obsum za deba Gach, s-a spus, nahed natie harteșulis reportași. Beethovenis, Haydnis, Vivaldis, Bachis de barocos periodis, cu compozitorebis, natarmoebebi, Khvalidan Rustavelis, teatris, scenaze gatsotsxdeba. Meoret tselierats Tbilisi, Amir-Kavkasiis rukaze, im ert-ert adgilad moinishna, romelits msoplios mraval kveqanashi danergel traditsias uertsdeba da baroko festivals masprintsobs. Აღსანიშნავია, რომ ჩვენს რეგიონში მხოლოდ თბილისში ტარდება ასეთი ფესტივალი, რაც გარდა ასე ვთქვათ მუსიკალური და ესთეტიკური დატვირთვისა ძალიან საინტერესო არის მეცნიერულად, ისტორიულად. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ რვა კონცერტის დასწრება იქნება ძალიან მაღალი და მინდა ყველას ურჩიო და მოუწოდო, რომ დაესწრონ. Organizatorii თქმით, Tbilisi-ის Baroko Festivalis წლევანდელი პროგრამა განსაკუთრებით მრავალფეროვანი იქნება. Ქართულ შემსრულებლებთან ერთად საქართველოს სპეციალურად ფესტივალისთვის 11 ქვეყნის მსოფლიო აკადემიური სცენის ვარსკვლავი ესტუმრება. Ქართული მუსიკოსების გარდა ფესტივალში მონაწილეობს 11 სხვადასხვა ქვეყნის მუსიკოსი, რაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Იქნებიან ვარსკვლავები სხვადასხვა ქვეყნიდან, ამერიკიდან, ევროპიდან, სხვადასხვა ქვეყნებიდან, მოკლედ. Da, dar sunt nevoie de vorba, dar sunt și unul care a fost un debat, clasicul muzicii sunt foarte lipsite. Are ერთი მუსიკალური პრემიისა და ჯილდოს მფლობელი კორნელია ფონ კერსტენბროკი ახლა ქართულ შემსრულებლებთან ერთად რუსთაველის თეატრის მცირე დარბაზში ფესტივალის გახსნისთვის ბოლო რეპეტიციას გადის. Ამბობს, რომ ძველებური ინსტრუმენტებით შესრულება მუსიკას განსაკუთრებით ეგზოტიკურს ხდის და ყველაზე დიდ სიამოვნებას სწორედ საუკუნეების წინანდელი მუსიკის ორიგინალში შესრულება ანიჭებს. Რა თქმა უნდა, ბოლო რეპეტიცია განსაკუთრებულია, რადგან გვინდა ყველაფერი იდეალურად იყოს. დაუკრა ბაროკოს მუსიკა ჩემთვის ესგავს ერთ გვარდს ეკვას. Მისი ჟღერადობა ზოგჯერ გავს როკ მუსიკას და გაგონებს ათას სხვა მიმდინარეობას. Უსმენ და ადგილზე ვერ ჩერდები, სწორედ ამიტომ ავირჩიე ბაროკოს მუსიკა და ახლაც გახსნისათვის გრანდიოზულ ნომერს ვამზადებთ. იმედოვნებ ჩვენი კონცერტი და ფესტივალი დიდ შთაბეჭდილებას მოახდეს. Კონცერტების გარდა საფესტივალო პროგრამა ლექციებსა და მასტერკლასებსაც აერთიანებს. ძველი მუსიკის სპეციალისტები დაინტერესებულ პირებს იმძველეს საკრავებს გააცნობენ, რომლისთვისაც ამ პერიოდის მუსიკა იქმნებოდა. Უკვე ძალიან იშვიათად თუ წაწყვებით მაგალითად ვივალდის, ბახს და ასე შემდეგ ამ კომპოზიტორების ჩვეულებრივად შესრულებას ევროპაში. ამიტომ ჩვენც ეს პირველი ნაბიჯები გადავდგით, საკმაოდ წარმატებებსაც მივახციეთ. თვითონ ფესტივალი, მასტერკლასების და სამეცნიერო ლექციების გარეშე ჩატარება წარმოუდგენელი იქნებოდა და წლევანდელ ფესტივალზე იქნება არაერთი მასტერკლასი, სადაც ქართველი მუსიკოსები, რომლებიც დაინტერესებულები არიან ძველი საკრავებით, საშუალება იქნება, რომ ძველი მუსიკის სპეციალისტებთან გაიარონ მასტერკლასი. ბაროკო ფესტივალი ამჯერად ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში 10 ნოემბრიდან 14 დეკემბრის ჩათვლით გაიმართება.